ეგე სოფელსა ექიმი რო ჭირდებოდა, ჩამოგიყვანეთ. მობრძანდით. პაატა გულიაშვილის იუმორისტული გუნდი კომედი არხზე წარმოგიდგენთ. შიგინაცვალი ჟოთიკო როგორ ახარ იო, ჰა? გამარჯობათ ოჯახ შვილებო როგორ ახარ? ეგე მოიდა მამა შენი. ჩუდი კაცო. ახალი სერიები ყოველ შაბათ-კვირას. ვისთან მიაქვს ეგ ყვავილები? რა შენი საქმე? ერთ ერასთან ხო არ მიაქვს? ერთ ერასთან არა, აი მიხოჯთან კიდე. მამისთან მიგაქვს ბიჭო. შავთამდეთ, უნდა გაგათ ხო თაკა? და სხვათა შორის მე უნდა მივეხმარო მაგაში. და არ გავიგო შენ აკა მაჭამკლობა და ისინი რო დაიწყო. ტელესერიალი მიხო და მარო. ამერიკა არ მიხსენო, იცოდე მაგ ჩამონათვალს და გადახდები აქედან იცოდე. სად გადახდები ბიჭო, პირველი სართულია. პირველია? რა ხდება? შენთვის მინდა ყველაფერი მზე მთვარე და ვარსკვლავ ჩვენა. ჩვენ ორი ვართ ქვეყანაზე მე და შენა. რა ცვალე მიყვარხარ ეთი? აი! ე ბუკეტი ჩვენი სოფლის სახელითა. გამიმართე აკა რომეო ჯულიეტო ბანა ერთი, ა? აი ეგ არის რა. აი მადლობა ემიკო. ყოველ შაბათ-კვირას საღამოს 8 საათზე მარილმოყრილი კახური იუმორი სერიალში მიხო და მარო კომედი არხზე.